Hater Squad, მოკლედ, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგან დღეს ყავს ძალიან განსხვავებული სტუმრები. მაშასე, თქვენს წინაშეა Samsung Galaxy Z Flip 4 და რა თქმა უნდა, Samsung Galaxy Z Fold 4. რა თქმა უნდა, ამ smartphone-ების თავიდან გაცნობას არ დავიწყებ თქვენთვის, იმიტომ რომ იცით ძალიან კარგად, ბოლო რამდენიმე წელია ყოველწლიურად გთავაზობთ მის ან მათ unboxing-ებს, ასე რომ შეგიძლიათ ყველა ვიდეო ნახოთ ამ არხზე, GTX-ზე და გირჩევთ დაიწყოთ პირველი ვიდეოთი Fold-ით, მოდელით, რომელმაც დიდი მithქმა გამოიწვია 3 წლის წინ, როდესაც გამოვიდა. ზოგი ფიქრობდა, რომ ეს იყო Samsung-ის ნაბიჯი, რომ პირველობა დაეკავებინათ უბრალოდ საკეთ smartphone-ების ბაზარზე და შემდეგო არავინ იცის რა მოხდებაო. ზოგი ფიქრობდა, რომ პირიქით სხვების ჩაერთვებოდნენ ამ მარათონში და უკვე მომავალ წელს და 2 წელიწადში საგიჟეთი იქნებაო საკეცი smartphone-ების ერაშიო, თუმცა რა ხდება დღეს? Samsung-ი ყოველწლიურად, სტაბილურად, ხარისხიანად უშვებს საკეთ smartphone-ებს, რომლებმაც უკვე დაიკავეს ჩვენი ყოველდღიურობა, შეცვალეს ჩვენი ცხოვრება, ღევა და ბევრი რამე. ანუ რეალურად ისინი არის ძალიან ჩვეულებრივი ყოველდღიურობა, ჩვეულებრივი smartphone-ები, რომლებიც ხანდახან უცებ მონსტრებად და პლანშეტებადაც იქცევიან ხოლმე. ეს არის ფაქტი. ეხლა მოდი გადავიდეთ unboxing-ზე, რომელიც ძალიან მომენატრა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია unboxing-ი არ გამკეთებია. ასევე დავაფიქსირებ ჩემს გაკვირვებას, აქამდე ვეძახდი Z Fold-ს და Z Flip-ს და თურმე სწორი არის Z და დაუძახე Z. ძალიან დეტალურად ორივეს არ შევეხებით, უფრო მოკლე მსუბუქი ვიდეო იქნება ორივე smartphone-ის გაცნობის და შემდეგ უკვე მინდა ცალ-ცალკე შევეხო ორივე მათგანს უფრო გემრიელად და უფრო დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ თითოეულ მათგანის მონაცემებზე, შესაძლებლობებზე, ტესტებზე და ასე შემდეგ. კარგი, მოდი დავიწყოთ Flip-ით, რადგან მან ეს ნამდვილად დაიმსახურა. დღესდღეობით სულ რამდენიმე კეცადი smartphone-ია, რომელიც გამოდის ყოველწლიურად და ხალხს შეუძლია მათი ყიდვა ყოველდღიური გამოყენებისთვის და მათში უდაო ლიდერია Flip-ი. ზოგადად Samsung-ი როგორც უკვე თქვი დომინანტია, თუმცა Flip-ი არის ის სერია, რომელიც ყველაზე მეტად გაყიდვადია ამ მიმართულებით. ამიტომ მან ეს ნამდვილად დაიმსახურა. მოდი ვნახოთ ვენახი. ხომ თქვი მომენატრა ეს მომენტი მეთქი. მომენტი, როდესაც ესე ამოგაქ ახალი smartphone-ი, პარკებ გადაკრული, ესე კიდებ ხელს და ესე ხსნი. აი, ბოლო შეგრძნებები. ეგა. ყველაზე გაყიდვადი საკეცი smartphone-ი სოფლიოში. საკეთვაზე ვიგზენი განსხვავება, რომელსაც ახლა ვიგეთქვით. მანამდე ყუთში შევამოწმოთ სხვა რამე თუ გვაქვს, იმიტომ რომ unboxing-ია ძმაო. მოყვება სადენი Type-C to Type-C და that's all. ასე რომ შეგიძლიათო ცალკე შეიძინოთო 25 ვატიანი სწრაფი დამუხტვის ბლოკი და დატენოთ 50%-მდე 30 წუთში. ორივე smartphone-ის სხვათა შორის. რაც შეეხება უშუალოდ Flips, მოვიდა ჩემი დრო. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ორივე smartphone-ის შემთხვევაში, შეიცვალა საკეცი მექანიზმი, ანუ პეტლი. ზოგადად საკეცი მექანიზმი უფრო გაძლიერდა, უფრო გამძლე გახდა და უფრო თხელი და მჩატე გახდაო, როგორც ამას Samsung-ი გვეუბნება. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს ხო ესე გრამებში ვერ ავწონით. ჩვენ უბრალოდ უნდა ავდგეთ და აი ეს გავაკეთოთ. სხვანაირად იკეცება. წინა დაკეცვა მახსოვს უფრო ხლაპუნობდა რა, ვერ აკონტროლებდი თითქოს და ეხლა საერთოდ სხვანაირად იკეცება. და ასევე Samsung-ი ამბობს და ვეთანხმები, იმიტომ რომ მახსოვს ძალიან კარგად წინა მოდელი, რომ smartphone-ი უფრო თხელი გახდა. რა თქმა უნდა, ასევე smartphone-ი ორივე მხარეს დაცულია Corning Gorilla Glass Victus Plus-ით, მოკლედ უმაღლესი დაცვის სისტემაა, დაკაწვრისგან და ასე შემდეგ. და ასევე smartphone-ს გააჩნია IPX8 სტანდარტი, რომელიც წყალთან საკმაოდ მდგრადობას ნიშნავს. რაც შეეხება Elements, იქიდან გამომდინარე, რომ დათხელდა, არ გეგონოთ რომ დაიკლო Element-მა, პირიქით 3300 მAh-დან ის გაიზარდა თურმე 3700 mAh-მდე. ვიღაცა შეიძლება ჩათვალოს, რომ 400 mAh არც ისე ბევრია, თუმცა დამერწმუნეთ 21 საუკუნეში ეს ძალიან ბევრია, იმიტომ რომ წინა მოდელს ეგ პრობლემა ჰქონდა, რომ რაღაც შედარებით მალე ჯდებოდა ხოლმე და ზოგადად ეხა ესე დატვირთულ ცხოვრების რიტმში, რა თქმა უნდა, Elementi ყველაზე მნიშვნელოვანია. რა მაგარია, ძალიან მობიხიბლე, შეგიძლია აი ამ პოზიციაშიც კი დააყენო. ნახე, სულ ბოლო წამს მიდის დაკეცვამდე. ნახე, აი ესეც კი შეგიძლია დატოვო. ბოლო რაღაცა 5 მმ-ში იკეცება რა. სრულიად შენს კონტროლ ქვეშაა. ორივე კეცვადი smartphone-ის დაკეცვის მექანიზმი Samsung-ი ამბობს, რომ დაკვირვების ქვეშ 200.000 ჯერ დავკეცეთ და გავხსენითო და მექანიზმში საერთოდ არაფერი არ შეცვლილაო. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ გარანტია აქვს 200.000 დაკეცვაზე თითოეულ მათგანს. კუთხეები ბრონირებული მეტალია და ასევე უფრო მოოთხკუთხედებული მეჩვენება კუთხეები წინა მოდელისგან განსხვავებით. კამერების ადგილი, ცალ-ცალკე გამოყოფილი კამერებით, ბალემ ჩავირთოთ, შემდეგი დასრულება. გავეშვით. და
აი ეს ხმა ბევრი წელია მესმის. რაც შეეხება გარე ეკრანს, ბევრად უფრო ფუნქციური გახდა, თითქმის ყველაფრის კეთებაა შესაძლებელი. მაგალითად, შესაძლებელია შაბლონებით უპასუხოთ SMS-ებს. შეგვიძლია ასევე რაღაც არჩეული favorite კონტაქტებს დაურეკოთ პირდაპირ. ასევე შეგიძლია ჩართო, გათიშო Wi-Fi, საუნდი აკონტროლო, გადახვიდე notification-ებზე, ძალიან ბევრი არჩევანია და ასევე შეგიძლია ცალკე widget-ები დააყენო, რა ვიცი, ამინდი, კალენდარი, შმალენდარი და ასე შემდეგ. რაც შეეხება FlexCam-ს, რომელიც არის ამ smartphone-ის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული შესაძლებლობა. რას გულისხმობს ეს? Samsung-ი FlexCam-ს ეძახის უნივერსალურ შესაძლებლობას იმისას, რომ ფოტო გადაიღოთ შეხების გარეშე. Flip-ის ფორმა და კეცვადობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ნებისმიერ პოზიციაში დავაყენოთ smartphone-ი, რაღაცა ესე, შეგვიძლია ესე გადავიღოთ მაგალითად, ქვემოთ რაღაცის გადაღება თუ გვინდა ვიდეო იქნება თუ ფოტო, თუ ზემოთ, თუ რა ვიცი, ანუ ყველანაირ პოზაში შეგიძლია გადაიღო. ან უბრალოდ ნებისმიერ პოზიციაში შეგიძლია დააყენო შენთვის თუ ხარ რაღაც beauty ბლოგერი, ან უბრალოდ ნუდების გაგზავნა გინდა, რა ვიცი, კაი ავაძე. და 3 2 1 წინა კამერაც გავტესტეთ. და რა თქმა უნდა, მხოლოდ selfie-ს გადაღება შეიძლება არ იყოს შენთვის საკმარისი, თუ მით უმეტეს ინფლუენსერი ხარ. და გინდა ძირითადი კამერით გადაიღო, ხო? შემოატრიალებ კამერას, მერე დააყენებ ესე, დაინახავ შენ თავს და რა თქმა უნდა, ესეც ძირითადი კამერის ფოტო, ხარისხის შეფასება თქვენთვის მომინდია. მოდი ასევე გავტესტოთ ულტრაგანიერი კამერაც, რომელიც ჩემი აზრით ასევე ძალიან საინტერესოა. ესეც ულტრაგანიერი კამერის ფოტო, ძალიან მომწონს ეს ფუნქცია. ხო არ ხარდაო, რა მაგარია. ესეც გავტესტავ რა. ძალიან გავერთე. ძალიან რო არ გამიგრძელდეს, ეკრანის ზომა იგივე გვაქვს 6.5 ინჩიანი Dynamic AMOLED 120 Hz-იანი ეკრანი, 1200 ნიტით, რომელიც ძალიან მაგარია განსაკუთრებით მზიან ამინდში. ახალი თაობის პროცესორი Snapdragon 8 Gen 1 8 GB RAM-თან ერთად, ძალიან მაგარია, მაგრამ მოდი დროზე გადავიდეთ ჩემს ფავორიტ Z Fold 4-ზე. სანამ unboxing-ზე და მის შეფასებაზე გადავალ, ჩემი მონსტრის სტუდიაში, რომელიც ბოლო 1 წელია ერთგულად მემსახურება, ადგილზეც შევადაროთ მის ახალ ვერსიას. და ჩემი ფავორიტი სიტუაცია, კაცად კუცის სასიამოვნოა, ნამდვილად. ოპა. ვაუ. შეიძლება სხვანაირია ხელში შეგიწიროს. ეს არის smartphone-ი, რომელიც როცა გინდა smartphone-ია, ძალიან მოსახერხებელი, სტანდარტული ზომის, ჯიბეში გაქვს კომფორტულად გემრიელად, მაგრამ როცა გინდა, ხდება 7.6 ინჩიანი პლანშეტი, მონსტრი, მოწყობილობა, რომელიც გთავაზობს უიდეალურეს და ძალიან მაგარ მულტიმედია თუ გეიმინგ გამოცდილებას. როგორც Samsung-ი ამბობს, Z Fold 4 გახდა უფრო მსუბუქი, თხელი და ასევე წინა მხარეს სარჩოები შემომცირეთო და სტანდარტული smartphone-ის ეკრანს უფრო დაემსგავსაო. შევამოწმოთ, რატომაც არა, აქვე არა გვაქვს წინა მოდელი? შეთხელებას არ ვიცი რამდენად მივხვდებით ხელით, იმიტომ რომ სულ რაღაც რამდენიმე მილიმეტრზე იქნება საუბარი, დარწმუნებული ვარ. შეთხელებას მე პირადად თვალით ვერ ვატყობ ხალხო, მაგრამ თავარი არის ის, რომ ამ smartphone-ში შეცვლილია ეცვის მექანიზმი, ანუ პეტლი და მაინტერესებს როგორია. ეს უფრო სოლიდურია. რომელი უფრო წყლაპუნობს, ეხლა თქვით? ეს ხო წყლაპუნობს. ეს უფრო სოლიდურად იკეცება. ოდნავ იგრძნობა სიმსუბუქე ნამდვილად. მიუხედავად იმისა, რომ ესე რო უყურებ, ეს შავი ფერი რო არის, უფრო პატარა მეჩვენება. რა თქმა უნდა, რთულია, ეხლა რო 8 გრამიან სხვაობას მივხვდი ადამიანი ესე უბრალოდ ხელით. რაც შეეხება ჩარჩოებს, შეგიძლიათ შეადაროთ. ოდნავი სხვაობა არის, ძალიან მიზერული. თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ტენდენცია კარგია და იმედი მაქვს შემდეგ მოდელებში უფრო დიდ სხვაობას დავინახავთ. წელს Z Fold 4 გამოუშვეს სამ ფერში, შავი, მწვანე და კრემისფერ ფერში. რაც შეეხება მონაცემებს, შევეხოთ 1-2 წინადადებით, უცებ. იგივე პროცესორი რაც Flip 4-ში, Snapdragon 8 Gen 1, მაგრამ ამჯერად არა 8, არამედ 12 GB ოპერატიულთან, რომ რაღაცა, რა ვიცი, მაქსიმალურად ყველანაირი თამაში თუ სისტრაფე თუ multitasking-ი შევიგრძნოთ მაქსიმალურად გემრიელად. და ელემენტი 4400 mAh, იგივე, რაც მის წინა მორბედში. ასევე განსხვავებაც წინა მოდელთან შედარებით, ეს არის კამერის კუნძული და უშუალოდ კამერები. ანუ აქაც ძალიან კარგად ეტყობა განსხვავება კუნძულს. ოდნავ მეტად არის ამოწეული, კამერები უფრო დიდია, სენსორიც უფრო დიდია. ძირითადი კამერა უკვე გვაქვს 50 მეგაპიქსელიანი, დააპდეითეს და ძალიან მაგარია. რაც შეეხება ულტრაგანიერ საქარი 12 მეგაპიქსელიანი კამერა და შემდეგ მოდის 3x ტელეფოტო, რომელსაც ასევე შეუძლია Space Zoom 30x-მდე. პირველ რიგში პატარა ტესტი. ეხლა კი მთავარი კამერით, ოღონდ ესე კი არ შემოვაბრუნებ, რა თქმა უნდა, არა. აი ესე ვიზამ. აქ ესეთ ღილაკს დავაწვევი და აი ესე გადავიღებ ძირითადი კამერით. ესეთ ძირითადი კამერის შესაძლებლობები, ულტრაგანიერი, ტესტი ულტრაგანიერი. და ტელეფოტოში შეგვიძლია გადავუღოთ Flips. აი ესე. სხვათა შორის წინა მოდელთან შედარებით, preview-ს ძალიან განსხვავებული და უკეთესი აქვს, როგორც ახლა ვატყობ. 30x-იც გადავიღოთ. სტაბილიზაცია ძალიან მაგარია, კამერას ხო არ გადავავ. კამერა არ ინძრევა. გეგონება რომ შტატივზე აყენიაო, ბიჭო 30x-ს აღო.
გადავიღეთ. და რა თქმა უნდა, დამუშავება ბევრად უფრო მაგარი აქვს, ვიდრე ნებისმიერ წარმოებელს. 30x-ზე თქვენ ხედავთ ალბათ ფოტოს, ძალიან მაგარი შედეგია ჩემი აზრით. რაც შეეხება შიდა self კამერას, ეს არის ჩამალული self კამერა, რომელიც რაღაცა მომავლის ფუნქციასთან უფრო ასოცირდება ჩემთვის. მოდი გავაკეთოთ ექსპერიმენტი, გადავიღოთ წინა selfie-ით. არა, აშკარად დიდი სხვაობაა, ხო არ ხარდაობ, აი ძალიან დიდი სხვაობაა დამუშავებაში, მაგრამ პრევიუში ერთი და იგივე ჩანდა. შეხედეთ და შეაფასეთ კომენტარებში, ველოდებით თქვენს აზრს. რაც შეეხება ფასებს, რადგან მინდა რაღაცეები მოვიტოვო, წინ ვიდეოებმა კიდე გადასაღები. Samsung-ის პარტნიორ მაღაზია Excel-ში Flip 4-ის ფასი არის 3299 ლარი და უნდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი ფასია საბაზრობასთან შედარებით. ხოლო Z Fold 4-ის ფასია 5499 ლარი. ასევე მოქმედებს trade-in აქცია, ასევე smartphone-ებს მოყვება 2 წლიანი გარანტია, ეკრანის 1 წლიანი გარანტია. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ GD Tech-ის არხი აუცილებლად და წინ ძალიან საინტერესო ვიდეოებია. დროებით.